გამარჯობათ. მოგესალმებით. კითხებზე პასუხი დავიწყოთ, ხო? Ну, ведь ситуация руководится более, а мазе полдгиури информации, там как информация. Дрес иго амсаки требзем желоба са координацию сапчозе. Кола индикаторы рацепит ситуация са хасиятев, скадолбаши максиме. Ахалшим тхоебис рауденуба, асиятас мусахлезе. Дадевитобис мачуенебели эри, ано репродукции с индекси, ес колапери арис гауарисе були. Чуен нехло варт, та ахло бит им донезе, рогор свикавит. Месаме талгис пикзе, садга чуид мет майс. Да, асеве тхевандели эпид ситуация, гахлаут сгавси, рац конда, октомбрис болос, ноембрис, тасац кришчи. Роца чуен уке, ноембрис болоскен, мивдиодит пикиске. Амитом, ес залзе сакурат гебуа, чуен хвела индикатор Торид га доведит цител зонаши, а камде Джонс Хопкинсис рука за вихавит на ринджи сперши, да и хлаварт уга цител зонаши. Ану вес арис гангашис эртерти тавари муцемулоба, да ше саба мисы гонизе бебун да икнес мигебули. Те рупа сухепту шере вара, а там эрвше мекитхтра. Дех, сабчо за их умжелоба, да риги гамка цереве бират, кому да их нева, первый ликши асрули бастан мимартебаш. Мошве були ама сахлеоба, пирбати стареба игиве, дахурул сирцепшиц, агар мим динареобс, да дгэс икна гадац кодилебару игиве, гия сирцепшиц да цестес. Пирбати стан мимартебаши, рекомендация, чуэн лицит ровиз леодит, рекомендация срум, гия сирцепшиц, адац, икрибеба, გარკვეული რაოდენობა ადამიანების, ან არის კოლექტიური შეკრებები, აუცილებელი ყოფილიყო პირვადი სტარება. დღეს ამის შესახებ გადაწყვეტილება არის და შტაბი დაამუშავებს ამ საკითხს და ალბათ შესაბამისი ცვლილებები შევა განკარგულებაში. პირვადის ხმარებასთან მიმართებაში იქ ღია სივრცეებში არ აქვს მნიშვნელობა, სადაც გარკვეული რაოდენობა ადამიანების შეიკრებება. ამაზე დავალება მიეცა საკოორდინაციო штабს და შესაბამისად შემუშავდება ეს რეკომენდაციები და მალე. გარდა მაგისა, იყო, რა თქმა უნდა, იცით რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ყოველთვის უფრო ამ საკითხებში არის რადიკალური. ჩვენ წარმოადგენთ მთელი ნუსხა რეკომენდაციების, სადაც მთავარი არის ერთის მხრივ იმუნიზაციის და ვაქცინაციის პროცესის ინტენსიფიცირება მაქსიმალურად. დღეს ჰქონდა, იცით, ყველაზე მაქსიმუმით 11000, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელი ბუკინგი არის 6000-მდე, ამიტომ მეტი და მეტი მოწოდება ადამიანებს და მეტი აქტიურობა რო ავიცრათ. მეორეს მხრივ, გონივრულობის ფარგლებში დაწესება გარკვეული შეზღუდვების, მაგრამ ამავე დროს მოსახლეობამ უნდა იცოდეს და ყველამ უნდა იცოდეს, რომ თუ ეპიდ სიტუაცია კიდევ უფრო გაუარესდება და იქნება ტენდენცია გაუარესების, მაშინ იძულ ჩვენ იგივე ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი უფრო მკაცრ რეკომენდაციებს და მკაცრი შეზღუდვების რეკომენდაციებს დავაყენებთ. კითხვის ნიშნებს არა. დიდ კითხვის ნიშნებს გვიჩენს ეს და სტანდარტი უნდა იყოს ყოველთვის ერთი. რაც დაწესებულია სტანდარტი, ყველამ ეს უნდა შეასრულოს. ბატონო? უნდა იყოს უფრო მაქსიმალური კონტროლი აღსრულებაზე. ნაწილი არა. ნაწილი არა. არა. ნაწილი არა. სამწუხაროდ დიდი ნაწილი ჩვენი
საზოგადოების არიცავს იმ რეკომენდაციებს, რაც დღეს დაწესებულია. ყველაზე მთავარი ამ რეკომენდაციებიდან არის, რომ მივიდეთ და ავიცრათ და ვატაროთ პირბადე. ცალ-ცალკე შემეკითხეთ. აუცილებელია, კიდე ერთხელ ხაზს უსვამ, აღსრულების მაქსიმალური მონიტორინგი და კონტროლი. Pfizer-თან დაკავშირებით, დიახ, დაანონსებულია და იცით, რომ პერიოდული მოწოდება არის Pfizer-ის და ამ კვირაში შეიძლება დღესაც ყველაც ჩვენ მივიღოთ დამატებითი ინფორმაცია, როდის იქნება დამატებითი დოზები, რომელიც იქნება რამოდენიმე ათეული ათასის ფარგლებში და შესაბამისად, როცა უკვე Pfizer-ი იქნება, ვაქცინები იქნება ჩვენ საწყობში, გამოცხადდება ჯავშნები და ასევე გეცოდინება თუ რამდენ ვაქცინაზე იქნება ჯავშანი კონკრეტულად. რის კუთხით? თუნდაც იქით, რომ მოსახლეობა დაგვეცინებია, რომ აცილებდა, იმიტომ რომ პანდემია მაგარაცხა, რომ იმაზე მეტი ვაქცინა გვაქვს, ვიდრე საჭიროა. იმაზე მეტი ვაქცინა გვაქვს, ვიდრე საჭიროა, ბატონო. დღეს გვაქვს დაახლოებით. ჩვენ იცით, რომ ვაქცინები ინახება დაავადებათა კონტროლის ცენტრში და გეტყვით, რომ გვაქვს დიახ 1.5 მილიონი დოზა ვაქცინის. 1.5 მილიონი Sinopharm-ი, რომელსაც მოგასაგებია დააკლდა დაახლოებით ალბათ სადღაც 80.000-მდე დოზა, რომლითაც უკვე პირველ აცრაზე აიცრენ ივლისის დასაწყისიდან ადამიანები და ასევე 1 მილიონი დოზა შემოსულია ორი შემოსვლით, 1.5 და 1.5 Sinovac-ი. გიდასტურებთ ამას, რომელსაც ალბათ დააკლდა დიდი ალბათობით სადღაც 40.000-მდე დოზა. ეს 1.5 მილიონი ვაქცინა ამის ზემოთ დევს კიდევ 43.000 დოზა AstraZeneca-ს ვაქცინა, რომელსაც ხმარობთ ახლა მეორე დოზებზე. ბატონო? ჩვენ წელს გვჭირდება 1.5 მილიონი დევს. დაახლოებით COVAX-დან კიდე შემოსასვლელია სადღაც 1.2 მილიონი დოზა ვაქცინა, რასაც COVAX ვალდებულება აქვს წლის განმავლობაში და ამაზე ხელშეკრულებაა და ამაზე ფულის წინასწარი გადახდა გარკვეული რაოდენობა თანხისა გაკეთებული, ანუ 1.2 მილიონი. ამას ემატება კიდევ 1 მილიონი, რომელზედაც კონტრაქტი, რომლითაც Pfizer-ს აქვს ვალდებულება, რომ ივლისში, აგვისტოში, სექტემბერში და ოქტომბერში 1 მილიონი დოზა Pfizer-ისა შემოვიდეს ბილატერალური კონტრაქტით და ამას ემატება კიდევ დაახლოებით 500 000 დოზა, რომელიც უნდა შემოვიდეს დონაციის სახით. ანუ ქვეყანაში ვაქცინების რაოდენობა ამ ხნის განმავლობაში, მომავალი 6 თვის განმავლობაში იქნება საკმარისი. მთავარია ახლა, რომ ჩვენ ავეწყოთ და ავიცრათ, იმიტომ რომ ვაქცინა საკმარისია დღესაც. კიდევ ისრები მე არავისი არ გადამაქვს. თქვენ აზრილი ბრძანდებით? ძალიან კარგი, მადლობა. აბა რამდენი ხართ აკაცრილი, ხელი ავწიოთ.
ოჯახი კარგი. კარგი. რომელი ვაქცინით? კარგი, რატო არ დარეგისტრირდით მე? მე ვარ გაგივიდა 21 დღე. და. არა, სასურველია რომ სულას ხელი კონდეთ აწერ. ბატონო? არა, უპასუხო ჯერ. პასუხისგებლობა არის ჩვენი საზოგადოებრივი ყველასი, ჩემი, თქვენი, თქვენი. სუყალასი, თავრობის სუყალასი, იმიტომ რომ ვინც ამ პროცესებში ვართ ჩართული, ეს არ არის ერთი ადამიანი და ორი ადამიანი. აქ არის ერთობლივი, ანუ სოლიდარული პასუხისმგებლობა. პანდემია არის ყველაზე კარგი გამოხატულება დღეს გლობალური სოლიდარობის. აქ ერთი ადამიანი, ან ერთი პრეზიდენტი, ან ერთი სახელმწიფო ხელმძღვანელი ამ საკითხს ვერ წყვეტს. აქ წყვეტს ამ საკითხს მთლიანად საზოგადო ება ბატონო რეგიონებში კონკრეტულად ეს პრობლემა იქ არის ხო და ბევრი თქვა ამ ადამიანებს იმიტომ რომ ხელდება ბევრი ეს ინფორმაცია ვაქცინებთან დაკავშირებით ეჩო მიდის კონკრეტულად ამ ადამიანებს ძალიან ბევრი მე თვითონ ყველა რეგიონი ჩამოვიარე გარდა რაჭალიშხუმში არ ყოფილვარ ერთადერთი ყველა რეგიონში ვიყავი ეხლა მეორე წრეზე პაატა დადის შემდეგ ჩვენი თანამშრომლები და ჩვენი ქსელი ძალიან აქტიურად მუშაობენ მაგრამ გეთანხმებით ეს საკმარისი არ არის კიდევ მეტი გვჭირდება რომ დავარწმუნოთ ადამიანები მე ხშირად ციფრები მომყავს არა რომ ბოლო კვლევებით ეხლა დაახლოებით ერთ თვის წინანდელი 59% მოსახლეობისა თანახმა იყო აცრებზე დაახლოებით 20% იყო ვინც ჭოჭმანობდა ანუ ამ 59%-ს ვეუბნებოდით რომ რაც შეიძლება უნდა შეუფნა კომფორტი რომ ადვილად მივიდეს და აიცრას დღევანდელი დღით 323 ბრიგადა ცრის ქვეყანაში ანუ ამცრელი ბრიგადაა გამოყოფილი ეს არ არის ცოტა 323 გადაამრავლეთ 70-ზე ანუ ერთ ბრიგადას დღეში შეუძლია დაახლოებით 70 აცრის გაკეთება და რამდენი აცრა გამოგევათ დღის განმავლობაში ხომ დაახლოებით 20-21 ბატონო ხო, ნუ ამას ბევრი მიზეზი აქვს, ხო? ბევრი. ერთი მიზეზი არ არსებობს, რატო არ მოდის. პირველი, ეს არის ჩვენი კიდევ ერთხელ ვამბობ, სოლიდარობა და თვითშეგნება, რომ სერიოზულ გამოწვევასთან გვაქვს საქმე. ბევრს გონია, რომ ეს არის ჩვეულებრივი, ჯერჯერობით გონიათ, რომ კორონავირუსი საერთო არ არსებობს. ბევრს გონია, რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპი, გადაიტანს და ექნება იმუნიტეტი. არ უყურებენ იმას, რომ დღეს 26 ადამიანი გარდაიცვალა ხო ქვეყანაში? ეს საშინელება, ტრაგედია, ხო? კი, გასაგებია, ოდნავ წინაკვირასთან ჩვენ სიკვდილიანობის მაჩვენებლის კლების ტენდენცია გვაქვს, მაგრამ მაინც მაღალია ეს პატარა საქართველოსთვის. ამიტომ აქედან გამოსავალი მხოლოდ ერთია, უნდა ყველა ავიცრათ, რომ ეს ხელოვნური იმუნიტეტი შეიქმნას ქვეყანაში. სხვა გამოსავალი არ არის, რამდენიც გინდა ვილაპარაკოთ დღეს, ან მაშინ ყველამ ეგრეთ წოდებული, რასაც ჯოგური იმუნიტეტს ეძახით, რომ უნდა გადავიტანოთ და იქიდან რამდენი მოხდება სამანტყოფოში, რამდენი დაიღუპება მე ვიანგარიშოთ, ან მეორე რომ ყველა ავიცრათ. ამიტომ ხომ ჯობია რომ ყველა ავიცრათ. ადრე იყო რომ ვაქცინა არ არის. არის ვაქცინა. ის ვაქცინები, რაც ქვეყანაში დღეს ადმინისტრირდება, 4 ვაქცინა. Sinopharm, Sinovac, AstraZeneca და Pfizer, ყველა იცავს ყველაზე უფრო მძიმე გართულებებისაგან, რაც არის госпиტალიზაცია, რაც არის რეანიმაციაში მოხვედრა და რაც არის სიკვდილი. გასაგებია, რომ სხვადასხვა ვაქცინას აქვს ინფიცირებისგან დაცვის სხვადასხვა პროცენტი, მაგრამ ყველა იცავს ამ თავარი გართულებებისგან. ბატონო ამირა, ჩვენ ხედავთ, რომ ბავშვებში უკვე აქტიურად არის ხოლმე სტამები, მაგრამ თუ გჩელობა ბავშვთა აცრის შესახებ, ბავშვთა იმუნიზაციის პროცესთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ დაწყებულა არსად ბავშვების აცრები, დაწყებულია რამოდენიმე ქვეყანაში, კანადამ დაიწყო, მერე შტატებმა, მერე ბრიტანეთმა, მერე იტალიამ და კიდევ რამოდენიმე ისრაელმა და რამოდენიმე ქვეყანამ. მოზარდების 12-დან 15 წლამდე ისიც მარტო ერთი ვაქცინით, Pfizer-ით. დანარჩენ სხვა ვაქცინებზე კვლევები არ არის ბავშვებში. ერთადერთი ჩინელების ერთ-ერთი ვაქცინა გადის მესამე ფაზის კვლევებს დიდ 3 წლის ასაკიდან ზემოთ, მაგრამ ჯერ ეს დამთავრებული არ არის. ამიტომ ჯერ ბავშვების ვაქცინაციაზე საუბარი არ არის. ჩვენ ვიცით, რომ ეს იმის ძალიან ცოტა რაოდენობა, ვინც არის აქტიური, ასე ვთქვათ. თუ
ძალიან ცოტა არა. ექიმები საერთო საზოგადოებასთან შედარებით ორჯერ მეტია გადათვლით 100,000 მოსახლეზე, მაგრამ ცოტაა ჩვენს თემში. ანუ დღეს აცრილია 7,000 ექიმი, მომუშავე 18,000 ექიმიდან, ანუ 30%. ამავე დროს უნდა ვიცოდეთ, რომ სამედიცინო პერსონალი პანდემიის პერიოდში ყველაზე ძალიან დაზარალდა. 33% სამედიცინო პერსონალისა, 65,000-მდე სამედიცინო პერსონალი ქვეყანაში, იქიდან 33% იყო ინფიცირებული. და მოგეხსენებათ, რომ ინფიცირებიდან 120 დღე არის აცრის დაშვებული. ეხლა იცვლება ამ კვირაში, ეს შეიცვლება და ჩამოვა 30 დღემდე. ამიტომ ყველას შეეძლება, რა თქმა უნდა, უფრო სწრაფად აცრა. ამიტომ მესმის კითხვა დიახ სამედიცინო პერსონალს განსაკუთრებით ექთნებს, იმიტომ რომ ექიმები უფრო მეტი არიან აცრილი, შედარებით ნაკლებია დამხმარე სამედიცინო პერსონალი და ექთნები. ამიტომ მათ მოუწოდებთ. მალე ალბათ მინისტრის ბრძანებას ამ კვირაში მოეწერება ხელი და მალე იქნება. აი ეს პერსონალური მას მთხოვთ ახლა ინფორმაციას. გეტყვით, ერთჯერადად აცრილებში გვაქვს 0.8% ინფიცირების და 0.3% ინფიცირების გვაქვს ორჯერადად აცრილებში. გიდასტურებთ, რომ ერთჯერადად აცრილებში კოვიდით გარდაცვალების გვაქვს დღემდე 12 შემთხვევა, ხოლო არც ერთი შემთხვევა არ ქონდა ივლისის 5-მდე ორჯერადად აცრილებში. მიმდინარეობს კვლევა, იყო თუ არა ეს დაკავშირებული ორ შემთხვევასთან. არ ვასახელებ არც ლევან რატიანის კლინიკა, არა, არა. გიდასტურებთ, რომ მიმდინარეობს ჯერ არ არის საბოლოო დასკვნა, რომ იყო თუ არა ეს დაკავშირებული დიახ ორჯერადად აცრილ ადამიანზე, ორ შემთხვევაზე მიმდინარეობს კვლევა. არა, იქ არის კრიტერიუმებია, იყო გასული თუ არა აცრიდან, მეორე აცრიდან 14 დღე და გამოგხანდება ეს ყველაფერი ჩვენს. არაფერი დასამალი არ არის. გიდასტურებთ, რომ მიმდინარეობს კვლევა ორ შემთხვევაზე. ვისაც გადატანილი აქვს. არა, გეტყვით, ეს კვლევები არ არის, არის სხვადასხვა ქვეყნების რეკომენდაციები, არის ამე ჩვენი ცით ქვეყნობით დაავადება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრს, სხვა რეკომენდაციები, გარკვეული სხვა რეკომენდაციები დღეებთან მიმართებაში აქვს ინგლისს, აქვს საფრანგეთს და ამის ანალიზის საფუძველზე იმუნიზაციის საბჭო იღებს შემდგომ გადაწყვეტილებას. მოგესალმებით. ძალიან სამწუხაროა სიტუაცია, საკმაოდ დაძაბული გვაქვს. ერთადერთი ხა დარჩარა, რომ რაც არის რეგულაციები, ის დავიცვათ. ცოტა გამკაცრდა ახლა რეგულაციები, მოგეხსენებათ, ეს ბავშვთა ბანაკებთან დაკავშირებით, ასევე კონფერენციების, ტრეინინგების, სემინარების ჩატარებასთან დაკავშირებით. და ახლა გზა არის ერთია, ვაქცინა არის, უნდა ავიცრათ. სხვანაირად კორონა არ გაჩერდება, უფრო სწორედ სიკვდილიანობა კორონასაგან. მე ახლა ვთქვი, რეგულაციებიც არსებობს, შეზღუდვები, ბავშვთა ბანაკები და ასე შემდეგ. დიახ, საკმარისია, სრულიად საკმარისია. მთავარი ახლა არის, რომ ის, რაც არსებობს დღეს, ის დავიცვათ. და ნუ მე სამწუხაროდ ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, ნუ არის ადამიანები, ვინც სხვის შეცდომებზე სწავლობენ. ძალიან დიდი იმედი მაქვს საკუთარ შეცდომებზე მაინც ვისწავლით. აი რეგულაციები რომ არის?
კიდევ ერთხელ ამბობ. იღუპება ჩვენი ახლობლები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი ნათესავები. Ну, а гадитхат агар вици, адамიანი იმისათვის რომ რაღაც ქორწილში სხვებს შეწირვას ემსგავსება ჩვენი ქორწილები და ქელეხები. მე სამწუხაროდ კონკრეტული მაგალითები შემილია, უბრალოდ ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, გარკვეული პირადი ინფორმაციები თორე. აი, ქელეხის შემდეგ სხვერპლი შეწირეს გარდაცვლილს და კიდევ ერთი ადამიანი კორონად დაიღუპა. ეს ახლა ხალს მოხდა ერთ-ერთ რაიონში. კიდევ ერთხელ ამბობ, როცა მე უკაცრავად, მაგრამ როცა მე არ ვიცი, იცით, ვერ გეტყვით ახლა ის ხელისუფლების მომხრე იყო თუ ხელისუფლების მოწინააღმდეგე იყო ის ადამიანი, ვინც დაიღუპა, ნამდვილად არ ვიცი. მაგრამ ის, ვინც ის ქელეხი მოაწყო, ვერ გეტყვით ახლა ხელისუფლების მომხრე იყო თუ ხელისუფლების მოწინააღმდეგე. მე ის ვიცი, რომ მან ქელეხი მოაწყო, ქორწილი მოაწყო და მე ადამიანები დაიღუპნენ. ხო გავიარეთ ეს ყველაფერი რა. ხო გავიარეთ რა. ხო შე აი ინდოეთის კადრები ხო ნანახი გაქვთ რა, პოლიციელი რო დარბოდა ქუჩაში ჯოხს რო უტყამდა ხოლმე, ვისაც ნიღაბი არ ეკეთა. ეხა ცნობილი კადრებია ხო? ეხა რა ვქნა, მე მეგონა რომ ეს ჩვენი ხალხი უმრავლესობა სამწუხაროდ იცავს, მაგრამ საკმაოდ დიდი ნაწილი არ იცავს, თორემ დღესაც ნახავთ ხო ადამიანებს, რომელიც ქუჩაშიც ნიღბით დადიან. რა თქმა უნდა, არიან ასეთ, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ბევრია. ეხლა მე შეხვედრები მქონდა, ამირანსაც ეკითხებოდით ხო, ვიყავი ფოთში ერთ-ერთ დიდ საწარმოში, შევხვდი იქ თანამშრომლებს, ვიყავი ბობოყვაჩში ერთ-ერთ დიდ საწარმოში, იქ მუშაობს 2000 ადამიანი მუშაობს, მთელი გურია სამეგრელო აჭარიდან იმ ქარხნებში. და ეს ადამიანები სხვა შორის ძალიან აზრიან კითხვებს იძლეოდნენ. ძალიან ესეთი მართლა გაგება უნდათ, იმიტომ რომ იმდენი დეзинფორმაცია და შეგხვდებათ და იმდენი ჭორები დადის ამ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, და ძალიან ყმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ იქ ვიცი, რომ აქტიურად დაიწყო უკვე იმუნიზაციის პროცესი იმ საწარმოებში და ეს ინფორმაცია ხოლმე ხა მარტო იმ საწარმოში არ არის, ეს ხალხი წავა თავის სოფლებში და იქაც იქნება, რომ აი დაინახავენ რეალურად, რომ ადამიანი აიცრა და არაფერი, ასე ვთქვათ, რქები და ჩლიქები ასრი შედეგად არ ამოუვიდა. კი ბატონო, კი ბატონო. გასაგებია. ვაქცინები ხა როგორ ვერ შემოვიდა 1,000,000 ვაქცინა დღესაც გვიდევს. ერთ-ერთი წუთი მასობრივი ვაქცინაციის ცენტრი ხვალინგ შეგილია წავბრძანდეთ და ნახოთ, მაგრამ დანარჩენი სამედიცინო დაწესებულებებში ცარიელია ჯერჯერობით ის ადგილები, რომელიც გამოყოფილია ვაქცინაციისათვის. ეს არის ჩვენი უბედურება დღეს, რომ ვიზახოთ, არ არის ვაქცინა, არ არის ვაქცინა, ხო? ეხლა ვაქცინა ხო ბევრია, მაგრამ ეხლა დღეს ეხლა 11000-ზე მეტი ადამიანი, 12000-მდე ადამიანი დღეს აიცრება. ნუ ძალიან კარგია, მაგრამ ხვალე არის ეხლა ჯავშნებს რო უყურებთ, ხო ამის ნახევარია დაჯავშნული. იქები ბატონო აიზერცელოდა მოსახლეობას. ხო, ნუ ეს მე მესმის ეხლა თუ ჩემი არა, ნუ ჩემი, ყველა ჩემი კოლეგა, ვისაც ცოტა ჭკვა მოეკითხება, ამბობს იმას, რომ თავარი დაცვა არის ის, რომ ადამიანი რეანიმაციაში არ მოხვდეს და არ გარდაიცვალოს. ეს არის ყველა ვაქცინის დაცვა და ეს დაცვა ყველა ვაქცინას თითქმის თანაბარი აქვს. არის რაღაცა პატარა განსხვავება სიმპტომატურ მიმდინარეობაში, სადაც უფრო ეფექტურად მუშაობს ზოგიერთი ვაქცინები. ახლა არავზე ნაკლებად არ მეყვარს ჩემი შვილები, რომლებიც სინოფარმით არიან, ჩემი სიძეებიც აცრილები. ბატონო ამიდან ვაქცინებს არ ყვართ? დელტა შტამზე ყველა ვაქცინა აჩვენებს ნაკლებ ეფექტურობას.
ყველა ვაქცინა დღეს არსებული, თანაც ახლა მოდით ესე ვთქვათ, BBC ჩემთვის არ არის სამეცნიერო ინფორმაციის წყარო. ჩემთვის სამეცნიერო ინფორმაციის წყარო მაგალითად იქნებოდა British Medical Journal-ი რო გეთქვათ. ხო, არა, ამიტომ გეუბნებით, თუ შეიძლება მომიყვანეთ მაშინ პირველ წყარო. არა, იქ თუ BBC-ს ეს ქონდა აღებული British Medical Journal-დან, მაგალითად. შეიძლება სხვა რამედა. ხო, არა, იმიტომ არის სანდო წყაროები მსოფლიოში და არის ბევრი არასანდო წყარო მსოფლიოში. მე არ ვიცი რა ქონდა BBC-ს მოყვანილი, საიდან ქონდა BBC-ს აღებული. ამიტომ ხო გთხოვეთ წყარო, საიდან ქონდა BBC-ს? დიახ, ესე კვლევები რაც არის გამოქვეყნებული, ყველა შტამი დელტა შტამზე, სამწუხარო დელტა შტამი აღმოჩნდა ისეთი, რომელსაც ყველა ვაქცინას აქვს ცოტა ნაკლები ეფექტურობა, მაგრამ ნუ ეს ასე ვთქვათ არ ეხება ლეტალობისაგან დაცვას და რეანიმაციაში მოხვედრისაგან დაცვას. ის განსხვავება ძალიან ძვირია.